ყურადღებას ამ მძიმე თემის შემდეგ კიდევ ერთ მკვლელობაზე გატაცება თუ უბედურ შემთხვევაზე უნდა გიამბოთ. მაგდა მამალაძე უკვე 7 თვეზე მეტია დაკარგულ დედას ეძებს. სისხლის სამართლის საქმე აღძრული არ არის. შინაგან საქმეთა სამინისტრო 47 წლის ნონა ცინცაძეს როგორც უგზო უკლოდ დაკარგულს ეძებს. რა შეემთხვა 2014 წლის 13 აგვისტოს თბილისში ემიგრაციიდან დაბრუნებულ ნონა ცინცაძეს. ბურუსით არის მოცული ეს ამბავი. ვნახოთ 14 წლიანი ემიგრაციიდან სამშობლოში დაბრუნებული ქალის საიდუმლოებით მოცული ისტორია ცოტნე გეგეჭკორის რეპორტაჟში. ნონა სათხარ, მენატრები. გამოჩნდი, მიყვარხარ. დღეს შენი დაბადების დღეა. ძალიან მომენატრე. გამოცდილების დროს ჩამეხუტა და მითხრა რომ რა იცი, მაგდა შეიძლება ბოლო ჩახუტებაც იყოს. და გამეღიმა. რა თქმა უნდა მე მისწყობს არ დაუჯერე როგორ შეიძლება და რომ ყოფილიყო ბოლო ჩახუტება და ეს სიტყვები ყოველდღე მიტრიალებს თავში. დედის ნახვის და კიდევ ერთხელ ჩახუტების მოლოდინში უკვე 7 თვე და 16 დღე გავიდა. 2014 წლის 12 აგვისტოს ნონა ცინცაძე იტალიიდან თბილისში გაფრინდა. 13 აგვისტოს სამშობლოში დაბრუნებიდან რამდენიმე საათში მისი კვალი იკარგება. 47 წლის ქალი ბოლოს მეუღლემ მაგდას მამინაცვალმა ბეჟან ტურძილაძემ ნახა. ის ნონას თბილისის აეროპორტში დახვდა. წავიდნენ ბეჟანის დის სახლში. შუადღის 5 საათზე დამიგერეკა დედაჩემმა ბეჟანის ტელეფონით. და მითხრა რომ ძალიან დაიღალა ამ გზაში. და ბეჟანის გაღვიძებისთანავე წავიდოდნენ და ნახავდნენ ბინას. ბეჟანის არ ქონდა არაფერი რომ ეჩვენებინა, ხო არც ბინა იყო, არც ფული იყო, არაფერი არ იყო. იმ დღის შემდეგ ნონა ცინცაძე თვალით არავის უნახავს. მას არც საქართველოს საზღვარი გადაუკვეთია. 13 აგვისტოს სანამ მაგდასთან ბოლოს ტელეფონით ისაუბრებდა, ნონა ცინცაძემ ფეისბუქის გვერდზე მისი ადგილსამყოფელი მონიშნა. საბურთალო. ამის შემდეგ ნონა მეგობართან საუბარს იწყებს. ამ მიმოწერის დეტალებს მაია გურიტიშვილი იტალიიდან იხსენებს. ელოდებოდა ბეჟანის გაღვიძებას, რომ გასულიყვნენ ბინის სანახავად, რომელიც ბეჟანმა იყიდა მისი იტალიაში ყოფნის პერიოდში. მეგობრების თქმით, ბინის შესაძენად, რომელიც იმ საღამოს ბეჟან ტურძილაძეს ნონასთვის უნდა ეჩვენებინა თანხის ერთი ნაწილი, 30,000 ევრო 2013 წლის აგვისტოში იტალიიდან თავად ნონა ცინცაძემ ჩამოიტანა. ფულის მეორე ნაწილი 15,000 ევრო კი უახლოეს მეგობარს. იანო ცუბიძეს თბილისში 2 კვირით ადრე გამოატანა. დამხვდა აეროპორტში ბეჟანი, იქვე იდგა, გამოვედი თუ არა. ეს ასე რომ 15,000 ევრო მე პირადად ხელში გადავეცი ბეჟანს, ბინის საყიდელი ფულს. ირკვევა რომ ნონა იტალიაში ისე დაბრუნდა, ბინის ყიდვა ვერ მოასწრო. ია ტელეფონზე ნონას ბეჟანთან ჭხუბსაც არაერთხელ შეესწრო. შემდეგ დაურეკა ერთდღეს რომ უთხრა რომ ვიყიდე ბინა, აი ნონა შეროგლინა ისეთი ოღონდ გასარემონტებელია. ერთ დღესაც ფერებს არჩევდა ოთახის ფერებს. და ნონა გაბრაზდა ბეჟან მაცადე უკაცო იქ მე სხვანაირად მინდა ოთახი შევღებო, ამ თემაზეც იყო საუბარი. ბინა რომ თითქოს ნაყიდი იყო, ეს ნონა ცინცაძეს ბეჟან ტურძილაძის დამ დაუდასტურა. ნონას პირადი ფეისბუქის გვერდზე მათი მიმოწერა მაგდამ გაგვიხსნა. მე არც ადგილი ვიცი, სად არის და არც ბინა მინახია. ბეჟომ გადაწყვიტა ყველაფერი. ხო, მაგი ცუც არაფერს იყიდ და ვიცი რომ შენი ძალიან კარგია. მეტროდელისთან არის ახლოს, უნდა მენახე, მაგრამ ადრე წამოვედი, ავად რომ გავხდი. მოკლედ გილოცავ ბედნიერად მოიხმარე, კარგად. მათი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საუბრის შესახებ გვიყვება იანო ცუბიძე. ამჯერად საქმე ბეჟანის ვაჟს უკავშირდებოდა. იცო გოგიტასო კაზინოშიო დიდი თანხი წაუღიაო. რას ამბობ მეთქი? მე რითქო? მე ეს ქალი მეუბნებაო, ნონაო, არ გასულელდეო და მაგად ფული არ ჩაუგდო ხელშიო. რა ფული უნდა ჩაუგდო მე? ნონა რა ფული უნდა მისცე? შენ მე ნორმალურები თუ გოგიტან ფულები წააგოს მეგე შენაძლიო მეთქი, ეგრე სად არის თქო? მაგდა მამალაძის თქმით, დედამისის თბილისში ჩამოსვლიდან, ანუ 13 აგვისტოდან რამდენიმე დღეში ბეჟან ტურძილაძემ ჯერ მას დაურეკა და ნონას ადგილსამყოფელი მოიკითხა. შემდეგ კი მალევე პოლიციას მიმართა და განაცხადა, რომ მისი ცოლი სახლიდან გავიდა და აღარ დაბრუნებულა. წინარიმეთის საქმე და უბრალოდ უნდა ვიჯდე და ველოდოთ როდის გამოჩნდება დედაჩემი. გამოძიება ვაკის საბურთალოს პოლიციის ქვეგანყოფილებაში უკვე 7 თვეა გრძელდება. თუმცა კონკრეტულად რა მოხდა 2014 წლის 13 აგვისტოს ამ დრომდე გაურკვეველია. არც ბეჟან ტურძილაძეა დაკითხული, არც მისი და არც ნონა ცინცაძის მეგობრები იტალიაში.
რომელთა მოსაზრებითაც ნონას გაუჩინარება მის მეუღლეს უკავშირდება. შინაგან საქმეთა სამინისტრო მხოლოდ იმას ამბობს, რომ ნონა ცინცაძეს ეძებენ როგორც უგზო-უკლოდ დაკარგულს და ამ საქმეზე 10-მდე პირია დაკითხული. ამ ხნის განმავლობაში მაგდასა და მამინაცვალს შორის ორი საუბარი შედგა. აქედან ერთ-ერთი მაგდამ ჩუმად ჩაიწერა. მისი სახლი უნდა გქონოდა და ყველაფერს ყიდულობდა, რომ აი სახლში შევდივართ და ისა როგორც შენ თქვი, რომ პროკავშირების უკან არისო სახლიო. ბაჟანი, მე ცუდად ვარ, იმიტომ რომ 4 თვეა. 4 თვეა, დედიკო არ მინახია. ხო, 4 თვე გახდება. ახლა და მე ვეროსო. ჩვენ ტურძილაძეებსაც დავუკავშირდით, თუმცა მათ ჩვენთან შეხვედრა და კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. ამჯერად ისეთ მდგომარეობაში ვერ შეძლებს რა და ამ მდგომარეობაშია გოგიტა? რავი, აი ცუდად არის რა. შეუძლებს არის. ბული მიგრძნობს რა ცოცხალია. სანამ თბილისში დედას ეძებს თავს მეგობრის სახლს აფარებს. ის წელს აბიტურიენტია. გაუჩინარებული მშობლის ძიების პარალელურად ცდილობს არ დაევიწყოს მიზანი, რომელიც ოდესღაც იტალიაში მასთან ერთად დასახა. გახდეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი. თბილისში ბინის ყიდვაც ხო ამ მიზნის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი იყო. მაგდა მამალაძე დაგვიკავშირდა ტელეიმედს იმედის კვირას და გთხოვა რომ მისთვის მიგვეცა საშუალება გაეკეთებინა განცხადვა მე მაგდას ცოტნე გეგეჭკორთან ჩვენ კორესპონდენტთან ერთად ვიწვევ ჩვენ სტუდიაში მაგდა მამალაძე ცოტნე გეგეჭკორი გთხოვთ გამარჯობა დაბრძანდი მაგდა რა გინდა შენ თქვა პირდაპირ ეთერში? რა არის ის მნიშვნელოვანი, რაც უნდა იცოდეს საზოგადოებამ და შესაბამისმა სტრუქტურებმა, ვინც ახლა თქვენ გიყურებენ? მე მინდა რომ დამეხმაროთ დედის პოვნაში. მე არავის არ ვადანაშაულებ. უბრალოდ მინდა რომ დედა ვნახო, რომელსაც 7 თვეა ვეძებ და ვერაფერს ვერ მივაღწია. მინდა რომ დედა დავიბრუნო. მეც არაფერს არ ვითხოვ და ვინმეს თუ ნანახი ყავთ, ვინმე თუ იცით რაიმე მის შესახებ, გითხოვთ რომ შემეხმიანოთ. რა არის აუცილებელი ინფორმაცია იქნება კიდევ დავამატო და როდის იყო ბოლო თქვენი შეხვედრა, ბოლო თქვენი ნახვა? ბოლოს მას ვესაუბრე, როდესაც თბილისში ჩამოვიდა, ბეჟანის ტელეფონით ვესაუბრა 13 აგვისტოს. და მითხრა რომ ჩამოვიდა და კარგად იმგზავრა. მის შემდეგ მის შესახებ არაფერი მსმენი. ცოტნე მიმუშავა ძალიან ბევრი ამ რეპორტაჟზე და ალბათ მას ექნება სათქმელი ცოტნე. იცით რა არის, რავი, ამ ხნის განმავლობაში, რაც ჟურნალისტი ვარ, ეს არის ერთ-ერთი ძიმე თემა, რომელზეც მე მომიწია მუშაობა, რავი, ემოციურად ძალიან ძნელი იყო, იმიტომ რომ არის ესეთი შემთხვევა, ქალი არის უკვე 7 თვეა გაუჩინარებული და ჩვენ ამ რეპორტაჟის მომზადების პროცესში პირველი რაც გავაკეთეთ, ცადეთ რომ დავკავშირებოდით ყველა იმ ადამიანს, ვინც ბოლოს ნახა, ან ესაუბრა მას სოციალური ქსელის საშუალებით. რეპორტაჟში წარმოდგენილი იყო ნაწილი ამ კომენტარებისა, ჩვენ შევეცადეთ რომ ქრონოლოგიურად აღვიდგინა ეს ბოლო სიტუაცია რა მოხდა, ანუ რა პირობებში გაუჩინარდა ნონა ცინცაძე. ჩვენ დავუკავშირდით ასევე ტურძილაძეების ოჯახსაც და ვცადეთ რომ მათგან მიგვეღო ინფორმაცია, ანუ მათ თავის ვერსია ეთქვა, თუმცა მათ სამწუხაროდ უარი თქვეს გადაცემაში მონაწილეობა, ჩვენ მას დაახლოებით 3 დღის განმავლობაში უკავშირდებოდით პერიოდულად, მათ თავადაც ოჯახი ადამიანი ახლო მეგობარი ჩვენი გმირის მამინაცვალი და როგორც მაგდა ამბობს ამ შემთხვევაში მეუღლე ნონა ცინცაძის. რატომ უარი ცოტნე რა? ერთ-ერთი მიზეზად დასახელდა რომ თითქოს ბეჟან ტურდილაძეს ახლა აქვს ჯანმრთელობის სერიოზული პრობლემა და ამ ხნის განმავლობაში რაღაც პრობლემები მას სულ ჰქონდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით.
კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ტელემაყურებელს ვეთქვი რომ მაგდა როგორც თქვენ თავად მოისმენთ 7 თვე არ უნახავს დედამისი ვინც რამე ინფორმაცია შეგიძლიათ გითხრათ მოგვაწოდოთ ამ ისტორიასთან დაკავშირებით დაგვირეკეთ დაუკავშირდით ოჯახს იმედის კვირას დავეხმაროთ მაგდას რომ იპოვოს მისი დედა მადლობა დიდი მადლობა